ბავშვი სცენას აწყობს თქვათ მაღაზიაში. ამ დროს ხშირად ამბობენ რომ აუსრულე, ზოგი მშობელი ასეც აკეთებს, ანუ ოღონდ ბავშვმა იქ თქვათ რაღაცა ისტერიკა არ მოაწყოს და მის სურვილებს ასრულებს, ან პირიქით მეორე კატეგორია, რომელიც აი პირიქით თქვათ ეჯაჯგურება და თქვათ შეიძლება აგრესიულადაც უპასუხოს ბავშვს. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს მშობელი, რომელი არის, მეტნაკლებად უნივერსალური ქმედება? ყველაზე ხშირად რაც შეიძლება გააკეთოს ხოლმე მშობელმა ასეთ დროს არის დაიგნორება. ძალიან რთულია რეალურად. ეს არის ეგრეთ წოდებული სოციალური ტანტრუმი, რა დროსაც ბავშვი იატაკზეა გაწოლილი, მშობელი მას ელოდება და გარშემო ყველა უყურებს. აქ ცოტა კულტურული შოკი შემოდის ხოლმე, რომ რას იფიქრებენ ახლა ის ადამიანები, რომლებიც მიყურებენ ჩემს პირობითად იატაკზე გაწოლილ ბავშვს, როგორ ველოდები რომ პირობითად დამშვიდეს. სასურველი არის ხოლმე ასეთ დროს შემდეგი რამ, რომ მაქსიმალურად ბავშვი ამყოფეთ ისეთ გარემოში, თუნდაც აი სუპერმარკეტში, რომ თვითდამაზიანებელი ნივთები ახლოს არ იყოს. მიეცით დრო, რომ ცოტა ხანი იწვეს იატაკზე და როგორც კი დამშვიდდება, ან დამშვიდობების მიმართულებით წავა, ამის შემდეგ უკვე მშობელმა გამოიყვანოს და გააგრძელონ გზა. ეს გზა რო დასრულდება, მერე აუცილებლად ესაუბროს მომხდარზე. რატომ ვიქცევით ახლა ასე? ძალიან ხშირად მშობლები ამბობენ ხოლმე, რომ კი, მაგრამ შეიძლება ეს ტირილი 10 და 15 წელს გაგრძელდეს და ფიზიკურად ამდენი ხანი რანაირად შეიძლება, რომ საკუთარი შვილის ტირილს უყურო. აქაც ისევ საწყის ქცევაზე მივდივართ ხოლმე. რატომ გრძელდება 10-15 წუთი? იმიტომ რომ ადრე როდესაც წამოიტირა 2 წამში სასურველი მიიღო. და ახლა ბავშვმა უკვე იცის, რომ რაც უფრო დიდხანს იტირებს, კი ცოტა გადავადება და დაიღლება, მაგრამ სასურველს მაინც საბოლოო ჯამში მიიღებს აუცილებლად. როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ტანტრუმის პერიოდი გადაივლის და მშობელი ბავშვს გამოიყვანს, ამ ქცევით რას ვაკეთებთ? ვანახებთ იმას, რომ არის რაღაცები, რაც შეიძლება უბრალოდ ვერბალურად მოითხოვეს და პარალელურად ვასწავლით, რას ნიშნავს არა.